მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. უახლოესი დღეები. როგორი იქნება უახლოესი დღეები? რა მოიჩქარის თქვენკენ? ტარო არ ტყუის სარასოდეს. Და ვნახოთ აბა პირველი ვარიანტისთვის, პირველი და მეორე ვარიანტისთვის, როგორი ინფორმაცია თქვენთვის ტარო იქნება, ეს ვიდეო იქნება აქტუალური ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. როგორი დღეები მოიჩქარის თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის? აბა ვნახოთ ცალ-ცალკე სფეროებში. აი მაგათად პირად ურთიერთობაში ვნახოთ როგორი დღეები მოიჩქარის, როგორი დღეები უნდა მოგიახლოვდეთ. ნახოთ აბა როგორი დღეები მოდის თქვენკენ. ხუთ არკანს ამოვიღებ პირველი ვარიანტისთვის, როგორი დღეები ახლოვდება. პირველ ვარიანტს აშკარად პრობლემა აქვს. აშკარად პრობლემა აქვს პირად ურთიერთობაში პირველ ვარიანტს. მისი განცდები ჩანს. მას ეშინია ურთიერთობის დაკარგვის. არ უნდა რომ მარტო დარჩეს. მოკლედ, უახლოეს დღეებში რაღაცა უნდა გაირკვეს. რაღაცა უნდა გაირკვეს და რაღაცა იწყება ახალი. თქვენს აი ამ პირად სამყაროში. უახლოესი დღეები. შემდეგ ვნახოთ, გაივლის ეს უახლოესი დღეები, ეს თავისი ნეგატივით, თქვენი ფიქრებით, თქვენი დეპრესიით, თქვენი აი რაღაც ესეთი თითქოს кошмарში ყოფნით, რაღაც ვერ გზნობთ თავს კომფორტულად და არ ხართ კმაყოფილი თქვენი ამ პირადი ურთიერთობით. რაც დღეს აი თითქოს კრიზისია თქვენს პირად საკითხებში, გესმით? კრიზისი. ნახოთ აბა როგორ შეიცვლება ეს ყველაფერი. აი ნახეთ როგორ შეიცვლება. კარგისკენ. ყველაფერი კარგისკენ შეიცვლება. დაალაგდება ყველა და ყველაფერი თავის ადგილზე. თქვენ ჩანხართ აი ამ ურთიერთობიდან გამარჯვებული, შერიგება ჩანს. მისი ნაბიჯები ჩანს, გადმოდგმული თქვენკენ. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ ახლა, ნახეთ. უახლოესი დღეები, რაც გიახლოვდებათ. მე მგონი ხედავთ თქვენ, რომ ძალიან ისეთი ნეგატიური არკანებია, ხო? უსიამოვნება, შეიძლება ცრემლის ღრაც, დეპრესია, თქვენი ჩაღრმავება საკუთარ თავში და ფიქრი. როგორ უნდა დაიბრუნოთ ეს ურთიერთობა? აი ნახეთ, თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენის და დიდხანს ყოფნის. აი ნახეთ, მაგრამ გარდაუვალია, იცით, აი ეს მდგომარეობა, რაც უნდა მოხდეს თქვენთან. ეს არის კონფლიქტი, ეს არის რაღაც ურთიერთგაგება, ნუ ურთიერთგაგების მოშლა, ასე ვთქვათ, და რღვევა, გესმით? აი ამ ურთიერთობის, ნუ რაღაცა პერიოდი ჩანხართ მარტო, აი აქ თქვენი განცდებია ნახეთ აღბეჭდილის სახეზე და მარტო ჩანხართ, თუმცა ფინანსური სიკეთე, ნუ რაღაცნაირად გამშვიდებთ გარკვეულწილად. ეხლა ყოველ მხრივ რომ ადამიანს ექნება კრახი, ცოტა ძნელია სატანია, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ პირად ურთიერთობაში დაუშვათ, ცუდად მიგდით საქმე, ხო? ფინანსურად კარგად ხართ. შემდეგ ნახეთ, აი გამონათება ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ეს უკვე რომ გადაივლის, აი ეს რაღაც უარყოფითი ველი, გესმით? შემდეგ გამონათება ჩანს, ძალიან ძალიან კარგი სასიხარულო, გაირკვევა გრძნობები, დაალაგდება, თუ ვინმე ორგულია, გაირკვევა ესეც და ამ ურთიერთობიდან, საქმე რა შეიძლება, ამ ურთიერთობიდან თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული და სავარაუდოდ შეიძლება სხვას ხვდებით, ან შერიგება ხდება იმ პიროვნებასთან, ვისთანაც მოგივიდათ აი ეს ქარტეხილი, ასე ვთქვათ, რასაც თქვენ გადაივლით, გესმით? ან შეიძლება უკვე გადავლილიც გაქვთ. მოკლედ, აქ ჩანს ძალიან ისეთი ნეგატიური არკანები,
ძალიან ემოციური არკანები, განცდებიანი არკანები, ხოლო ქვედა რიგში არის პრობლემების გადალახვის, პრობლემების მოგვარების და უკვე სამშვიდობოს გამოსვლის. სამშვიდობოს გამოსვლის. თქვენი შერიგება ჩანს ამ პიროვნებასთან, მაგრამ რა ხდება ნახეთ, ეს პიროვნება ჯერ მაინც და მაინც ახლა ისე თამამად ვერ არის. თავს იკავებს, თუმცა სურვილი აქვს ამ ურთიერთობაში დაბრუნების, ამ ურთიერთობის გაგრძელების და მოკლედ დააცადეთ, მაინც თავს იკავებს რაღაცნაირად, რომ უფრო შეეჩვიოს, ახლა შეეგუოს, რაიტონ ამ შერიგებას, ამ სიტუაციაში დაბრუნებას. მოდით ვნახოთ ახლა შემდეგ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. მინდა გითხრათ, ამ პიროვნებას გრძნობებიც და გრძნობაც აქვს და ინტერესიც. გესმით? ამ ურთიერთობიდან ამ პიროვნებას აქვს უფრო ინტერესი და ეს ინტერესი არის უფრო ფინანსური, რაღაცა მატერიალური ინტერესი, გესმით? იმიტომ რომ ის გრძნობს თქვენს გრძნობებს, თქვენს სიყვარულს და თან უნდა რომ ისარგებლოს კიდევაც რაღაცით. აი თქვენ ჩანხართ, აი აქ ნახეთ როგორი მიმზიდველი ქალბატონი, ძალიან მიმზიდველი, სხვათა შორის გარდა ფინანსებისა თქვენც იზიდავთ ამ პიროვნებას, გესმით? თქვენც, თქვენი რაღაცა ქალური ხიბლით, რაღაცა ქალურობით, მიმზიდველობით, სექსუალობით, რაღაც აი ესეთნაირად. მოდით ეხლა შევეკითხოთ ჩვენ დაროს, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ ერთი წამით. პერსპექტივა აქ ამოვიდა, ჩემი საყვარელი არკანი ამოვიდა, ეს არის მონეტების მეფე, რომელიც აი ძალიან კარგი მეუღლეა, აი ძალიან კარგი მეუღლე, ოღონდაც კარგი საყვარელი არა, მეუღლე არის ძალიან კარგი მამაა და კარგი ოჯახის კაცია, გესმით? ეს აი ასეთი ურთიერთობა შეიძლება არის პერსპექტივაში, შეიძლება ჩამოყალიბდეს, აი ამ პიროვნებისგან იქცეს აი ეს თქვენთვის. ეს არის პირველი ვარიანტი. მოდით ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი. კარიერასთან დაკავშირებით ცოტა შევეკითხები. კარიერასთან დაკავშირებით თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი ის ცოტა კარიერასთან დაკავშირებითაც შევეკითხები, რა მოიჩქარეს თქვენგან უახლოვესი დღეები, რა აი ველი მოდის, რა ველი, როგორი ენერგიული ენერგეტიკული თვალსაზრისით როგორი ენერგოინფორმაციული ველი მოდის თქვენგან, აი როგორც შავშავი ღრუბლები რომ წამოვა ხოლმე ცისფერ ლაჟვარდოვან ცაზე, ხო? და რომ დაიფარება ხოლმე ეს ცა. აი ისე ხდება ხოლმე ჩვენს ცხოვრებაშიც. ხანდახან ისე გადმოვა ხოლმე რაღაცნაირად ეს უარყოფითი ენერგოინფორმაციული ველი დადგება ხოლმე ჩვენს თავს და არც იქით მიდის, არც აქეთ. და ვეღარ გამოვდივართ ჩვენ შესაბამისად რაღაც ნეგატიური სიტუაციებიდან. მაგრამ ყველაფრიდან არის გამოსავალი ჩემოკარგებო და ამერწმუნეთ გადაივლის ეს ენერგეტიკული ნეგატიური ველი და გამოიდარებს ყველა ცხოვრებაში თავის დროზე. აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის სამსახური, ფინანსები, როგორი ველი მოდის ფინანსური თვალსაზრისით, როგორი ენერგეტიკული ველი. ბრძოლა, ნუ რა თქმა უნდა, ბიზნესი, საქმიანობა, ეს არის ბრძოლა ჩემოკარგებო, ბრძოლა, სადაც თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. აი ბრძოლა, სადაც თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. რაღაცა პრობლემა არის, გამოჩნდება რაღაცა პრობლემა, სადაც თქვენ ფლობთ ყველანაირ ბერკეტებს, ნახეთ, ყველანაირ სადავებს, რომ თქვენ ამ ბრძოლაში გაიმარჯოთ. შეიძლება სამსახურის შოვნა იყოს, შეიძლება რაღაც უკვე სამსახურშივე რაღაცა პრობლემაში პრობლემასთან მიმართებაში გამარჯვება იყოს, გესმით? რაღაც აი ასეთი. ხო, ეს მოკლედ პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი.
როგორი დღეები მოდის თქვენკენ? უახლოესი დღეები, როგორი ენერგეტიკული პალასა, ველი, ანუ პალასა უფრო რუსული სიტყვა, ველი, როგორი ენერგეტიკული ველი მოდის თქვენკენ, გიახლოვდებათ თქვენ. მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ პირადი ურთიერთობა. ნახოთ პირადი ურთიერთობა როგორი ჩანს მეორე ვარიანტისთვის. ოხოხო, როგორი გაბუტულია ეს თქვენი პარტნიორი. გაბუტულზე გაბუტული. გაბრაზებულზე გაბრაზებული. აქ ჩანს პიროვნება, პიროვნება, რომელიც აი ეხლა შეიძლება ეს პიროვნებაც იყოს, მაგრამ შეიძლება სიტუაციაც იყოს, გესმით, რაღაცა თქვენს პირად ურთიერთობაში სიტუაცია ჩანს, რაღაც ცოტა არასასურველი, რაღაცა თითქოს გაციება, თითქოს რაღაც უკარებობა, ზურგის შექცევა შეიძლება ესეც იყოს, გესმით, აი თქვენს ურთიერთობას ცოტა აფუჭებს, რა იცით, ამ ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნების მხრიდან. შეიძლება ის წამალს მოიხმარდეს, შეიძლება ალკოჰოლს მოიხმარდეს. მოკლედ, მისი გონება ჩანს ცვალებადი. ცვალებადი მისი მიდგომა თქვენს მიმართ. ხან თბილია, ხან უკარება. ამან თქვენ დაგღალათ, ეს თქვენ ღლით. მოდით ვნახოთ მისი გრძნობები ზოგადად თქვენს მიმართ. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის, პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად მიდრეკილია, თითქოს მიატოვოს ეს ურთიერთობა. რაღაც სულელი მიდრეკილია და აბა ვნახოთ მისი გრძნობები, ესე იგი, თან კიდევ გეუნებით, რაღაც ძალიან ცვალებადი ხასიათი აქვს და აი რაღაცნაირად მზად არის ხოლმე, რომ ზურგი შეგაქციოთ. აბა ვნახოთ ამ პიროვნების შენარჩუნების პერსპექტივა. გაქვს თქვენ შენარჩუნების პერსპექტივა, იმიტომ რომ ეს პიროვნება თქვენგან შორს არ წავა. აი ნახეთ, არ წავა თქვენგან შორს. ამ ურთიერთობას აკავშირებს თქვენი, იცით, საფუძვლიანი გრძნობები, თქვენი საფუძვლიანი ურთიერთობა. თქვენ უკვე დიდხანს იცნობთ ერთმანეთს და ეს გრძნობები, ამ გრძნობების, ამ ურთიერთ თბილი, თბილი გამოხატულების დავიწყება მას არ შეუძლია. კი, როგორ რაღაცა მომენტებში შეიძლება ზურგი შეგაქციოთ, მაგრამ ეს არის კიდევ გეუბნებით, შეიძლება ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანი, ან შეიძლება მოსაწევზე, ან რაღაცა წამალზე. ან იმიტომ რომ მისი გონება, აი ნახეთ, მისი გონება, აი ეს, მისი გონება არის ცვალებადი. ცვალებადი. ეს ადამიანი, მინდა გითხრათ, რომ ენერგეტიკულად ეს ადამიანი არ არის ძლიერი, არ არის ძლიერი პიროვნება. ეს ადამიანი თქვენგან იღებს ენერგიას. ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, რა თქმა უნდა, ძლიერია თქვენი გრძნობები მის მიმართ, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე არის გაჩერებული ეს ურთიერთობა. აი ნახეთ, გაჩერებულია ეს ურთიერთობა. კიდევ გეუნებით, აქ რაღაცაშია საქმე. ეს პიროვნება რაღაცას მოიხმარს, რაც აფუჭებს და აფერხებს, ამუხრუჭებს თქვენს ურთიერთობას, ხელს უშლის თქვენი ურთიერთობის განვითარებას. მოდით ვნახოთ თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. პერსპექტივა. Ну, нела-нела. არის რაღაცა პერსპექტივა, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ეხლა უკვე თქვენ ფიქრობთ, თქვენ რა უნდა ქნათ, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, უკვე თქვენ გაგეჩნდებათ აი ეს სურვილი. აბა ვნახოთ, რამდენად მოსწონს ტაროს ეს ურთიერთობა. რამდენად მოსწონს ტაროს ეს ურთიერთობა. სხვათა შორის გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. არ მოსწონს მაინც და მაინც ეს ურთიერთობა თქვენი, ამ ურთიერთობაში თქვენი ყოფნა. და მოდით ახლა ნახოთ უახლოესი დღეები. ხომ აი ესეთი დღეები მოდის მაგალითად, ხო და აი მერე რა იქნება ჩემო კარგო და რაღაც თითქოს გრძნობების გაციება ჩანს, იცით, თქვენი გრძნობების გაციება ჩანს და რაღაც უკვე გზისკენ ყურებად ჩანს, ცოტა ემოციური გარღვევა ჩანს. მოკლედ რთული პიროვნება და აი ამ ურთიერთობის გადახედვას
ახდენთ. Ნოჰო, გამოჩნდა ვიღაცა სხვა ახალი პიროვნება გამოჩნდა, უფრო ჯანმრთელი ენერგეტიკით, უფრო ჯანმრთელი ენერგეტიკით და ის მოდის თქვენკენ თავისი გრძნობებით, თავისი თასით, თავისი სიყვარულის თასით, ასე ვთქვათ. Да, есть какая-то карги варианти модис, თქვენ გიახლოვდებათ карги, карги варианти და იმდენად карги, რომ აი თქვენ იტყვით, რომ ღმერთო ჩემო, ეს ვისთან ვიყავი და თურმე რა карги ბედი მელოდებოდაო, აი რაღაც აი ისეთნაირად იტყვით. ხო, აი ესეთია მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობის საკითხი. Даба внахოთ ახლა ძალიან მოკლედ კარიერაზედაც გეტყვით და ასე დავასრულოთ დღევანდელი საჯარო გასვლა. კარიერა მეორე ვარიანტისთვის როგორი დღეები მოიჩქარის, როგორი ენერგეტიკული ველი მოიჩქა მოდის, მოცოცავს და მოსრიალებს თქვენკენ კარიერული თვალსაზრისით. Даба внахოთ. კარიერული თვალსაზრისით ნახოთ, აბა. ნახოთ, ოხ, ძალიან მაგარი. სამსახური, ფინანსები, კარიერა, პირდაპირ აი გაძლიერებული ჩახართ, რომ აი თქვენ ხართ ყველაფერი. თქვენ ხართ ყველაფერი და ძალიან მაგარი. აი ნახეთ, გამარჯვებული გამოდიხართ, პირდაპირ ძალიან კმაყოფილი ხართ. ძალიან კმაყოფილი ხართ თქვენი ფინანსური მდგომარეობით. ყოველ შემთხვევაში იქნებით. იქნებით, გესმით? რაღაც აი უახლოესი დღეები მოდის აი ასეთი. ნახეთ. აი ასეთი მოდის თქვენთვის. აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემოკარგებო ორ ვარიანტად თქვენთვის, ორ ვარიანტად. ესე იგი, როგორი დღეები, უახლოესი დღეები როგორი იქნება? როგორი დღეები გიახლოვდებათ? აი ასე ვთქვათ. როგორი დღეები გიახლოვდებათ? რა ენერგეტიკული ველი მოდის? რა პალასა მოდის? რა პალასა გიახლოვდებათ? აი ესეთნაირად. პალასა რაღაც კარგად გამოდის, კარგად ჟღერს. პალასა ეს არის ველი. ველი, რომელიც აი რაღაცნაირად ესე ხან მოაქვს პოზიტივი, ხან ნეგატივი და ეს არის ჩვენი ცხოვრებაც. და ამ ბრძოლაში ну, საინტერესოა პრინციპში, ცხოვრება საინტერესოა. ხან პოზიტიური და ხან ნეგატიური ბალანსა მოდის. ხო, კარგით, შემოკარგებო, პერსონალურად გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც ინფორმაციაში. იქ არის მითითებული აპლიკაციები, ამოირჩიეთ, რომელიც გაწყობთ, მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ მოწონება, ასე ვთქვათ, გამოხატეთ. ეს აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ღვთისმფარველობას და ბედნიერი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.